ახალი წლის ღამეს მეტრო, ავტობუსები და საბაგირო მოქალაქეებს უფასოდ მოემსახურება. მეტროპოლიტენი და ავტობუსები 23 საათიდან 1 იანვრის დილის 4 საათამდე იმუშავებენ, ხოლო საბაგირო დილის 3 საათამდე. მერის ინფორმაციით, დედაქალაქში ავტობუსები ძირითადად 30 წუთიანი ინტერვალით იმოძრავებენ. ისინი მგზავრებს მეტრო სადგურებამდე, სადღესასწაულო ღონისძიების ადგილებამდე და ცენტრალურ უბნებამდე გადაიყვანენ. მეტროპოლიტენი მგზავრებს გახანგრძლივებული გრაფიკით და უფასოდ მოემსახურება შობის ღამესაც.